გამარჯობა ეთერშია დღის ამბები 2-ზე მე ვარ ჟურნალისტი დიანა ტრაპაიძე. ხმაურიანის ხდომა სემექსში შეიცვლება თუ არა სამომხმარებლო ტარიფი წყალზე. ტარიფის გაზდის განცხადებით წყლის კომპანიებმა საქართველოს ენერგეტიკისა და წყალმომარაგების კომისიას მიმართეს ხდომის დაწყებისთანავე სემექსში შესვლას სცადეს ლეიბორისტული პარტიის წევრებმა, რასაც ხდომაზე მცირე შეხლა შემოხლა მოყვა. წყლის კომპანიების წინადადებებზე კომისიამ მსჯელობას რამდენიმე დღეში დაიწყებს ყოველწლიური პროცედურის შემდეგ წყლის ტარიფის ახალი მაჩვენებელი უნდა განისაზღვროს. შეიცვლება თუ არა სამომხმარებლო ტარიფები სემექსში ჯერ ვერ აკონკრეტებენ. კომისიას საკითხთა განსახილველად ვადა კანონმდებლობით აქვს განსაზღვრული და ის 150 დღეს შეადგენს. რეკლამის შემდეგ ამ თემაზე ჩვენი სტუმრები იქნებიან ირინა მილორავა, ენერგეტიკისა და წყალმომარაგების ეროვნული კომისიის თავმჯდომარე და გიორგი გუგავა, ლეიბორისტული პარტიიდან. ეხლა შეგვიძლია ვნახოთ ფრაგმენტები თუ როგორ დაიწყო დღეს სემექის ხდომა. მე მაინტერესებს ყველა საკითხი. ნუ მაინც ურაცეს ორგანიზაცია. მაინტერესებს ყველა საკითხი. მაინტერესებს. ხოდა ვაცადეთ მაშინ. საჯარო. მაგრამ მოქალაქეები ორგვარი რანგირების გარეშე არის თავისუფალი და თქვენ უფლება არ აქვს მათ შეუზღუდოთ კონსტიტუციური უფლება. უკვე მეორე ხდომა არის ხსებით უკანონო. თქვენ მე მგონი რაღაცა არ იცით კანონი რა არის რა. თქვენ განწყობ კანონი მაშინ როცა თქვენ ინტერესებშია. დავჯდები მშვიდად თუ თქვენ მიიღეთ განკარგულებას თუ მიიღეთ რომ იმ მოქალაქეებს შემოუშვათ. შემოდი 4-ით და მეტით შემოდი. გაგვატარი ახლა არ უნდა გაგვატარო. ყველას აქვს უფლება კიდევ ერთხელ ვაცხადებ. თქვენ ასრულებთ ახლა უკანონო დავალებას. თქვენ შეგიძლიათ არ აძლევენ უფლებას დაესწროს საჯაროს ხდომას. პოლიციამ გააკეთა კორდონი. აი მოქალაქეებს სურვილებს რატო არ აღარეთება დარბაზში. საზაფაჩულია ნაკრებში კარიერას ასრულებს. 2017 წლის ევრობასკეტი ბოლო ტურნირი იყო საერთაშორისო არენაზე. ეს ჩემი გამოსათხოვარი ტურნირი იყო ნაკრებში შესანიშნავი 17 წელი გავატარე. მახსოვს კარგი მომენტები ამ გუნდთან ერთად ამ წუთას ძალიან იმედგაცრუებული ვარ. ამბობს საზაფაჩულია ვიდეო ინტერვიუში, რომელსაც ტვიტერის საკუთარ გვერდზე საკალად ბურთო მიმომხილველი დევიდ პიკი აღწერს. შემდეგ მან Facebook გვერდზე დაწერა, რომ ყველაზე ძალიან გული წყდება გულშემატკივარზე, რომლის თანადგომას ნაკრები ყოველთვის გრძნობდა. მშვიდობით ჩემო ნაკრებო და გულშემატკივარო, კაპიტნის წასვლის დროც მოვიდა. ეს ოქროს წლები არასდროს დამავიწყდება, წერს ნაკრების კაპიტანი. საზაფაჩულია ევროპის 4 პირველობაზე იყო საქართველოს ნაკრების კაპიტანი. ფაჩულიას წასვლამდე ნაკრებმა გუშინ ევრობასკეტ 2017 დაასრულა. იტალიასთან მატჩში ბოლო წამებზე 79-71 დამარცხდა და ამ Facebook სტატუსის ქვემოთ ძალიან ბევრი უწერს მადლობა ჩემო კაპიტანო. ამ სიტყვებს ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ ფრაგმენტები მისი თქო საუკეთესო თამაშიდან. იყო აბა გიორგი დაუფარა შერმადინი და არა რიჯარი არა არ მიცეს და დამთავრდა. ნუ ისტორიულად ვერაფერს ვერ უხერხებთ ვერაგროს იტალიის ნაკრებს. აბა ვნახოთ ახლა ფაჩულია. სწრაფად ზაზა კარგია. დახეთ მანუჩარი უბრალოდ. ზაზა მარტივა. აი ესე ახლა იტალიელების ამიმსროლელი მელიც კარგად. სასოფლო სამეურნეო მიწების გაყიდვაზე გამოცხადებული მორატორიუმი უნდა ყოფილიყო დღეს პლენარულ ხდომაზე მთავარი განსახილველი საკითხი. 2017 წლის 26 ივნის პარლამენტმა სასოფლო სამეურნეო მიწების უცხოეთის მოქალაქეებისთვის მიყიდვაზე მორატორიუმი გამოაცხადა, რომლის შედეგად ქვეყანაში მოქმედი კომერციული ბანკების ნაწილს საკუთრების უფლება შეეზღუდა. საჯარო რეესტრი ბანკების საკუთრებაში გადასული უძრავი ქონების რეგისტრაციაზე დღემდე უარს ამბობს. საქმე იმაშია, რომ აკრძალვა ვრცელდება უცხოელების მიერ საქართველოში დაფუძნებულ იურიდიულ პირებსა და იმ კომპანიებზეც, რომელთა კაპიტალის ნახევარზე მეც უცხოელები ფლობენ. ახლა კი ქართული ოცნება სიტუაციის გამოსწორებას ცდილობს. თუმცა დღეს ხდომა ვერ შედგა, პარლამენტში კენჭისყრები ვერ ჩატარდა დეპუტატთა რაოდენობის სიმცირის გამო.
პარლამენტის პლენარული სხდომა ისე დაიხურა, რომ განსახილულ საკითხთან დაკავშირებით კენჭისყრები არ გამართულა. არასაკმარისი დეპუტატები იყვნენ, ვიმეორებ, იმ საკითხთა შორის, რომელსაც კენჭი ვერ უყარეს სასოფლო სამეურნეო მიწებთან დაკავშირებული პროექტიცა, რომელსაც პარლამენტი წესით დაჩქარებული წესით იხილავდა. პლენარული სხდომა 2 კვირაში 20 სექტემბერს განახდება. ჩვენი სტუმრები არიან ანრი ოხანაშვილი ქართული ოცნებიდან, რომან გოცირიძე ნაციონალური მოძრაობიდან. ბატონ რომან, კვორუმი, ასე ვთქვათ, რეგისტრაცია გაიარეს დეპუტატებმა და შემდეგ კენჭისყრის დროს აღმოაჩინეს, რომ არასაკმარისი რაოდენობა იყო. თქვენ რა შთაბეჭდილება დაგჭათ, ვინაიდან ეს საკითხი, რომელზეც ჩვენ საუბრობთ ახლა, სასოფლო სამეურნეო მიწებისთან დაკავშირებულ პროექტს იყო მნიშვნელოვანი, როგორც ჩანს, მართველი გუნდისთვის, იმიტომ რომ დღეს 2 მოსმენით აპირებდნენ მის მიღებას. მოგესალმებით. ეს არ არის პირველი შემთხვევა, ჩვენ არასდროს დაგვიწყია პარლამენტის სხდომა თავის დროზე 12 საათზე თქვენ გინახიათ ტელევიზიით მეორე არხი ჩართული. აი სულ ეწერება ხოლმე რომ 12-ზე და 30-ზე, მერე 12-ზე და 45-ზე და ასე გუშინ მაგალითად 2 საათამდე ველოდეთ ზივართ. ეს ზივარ დარბაზში და ველოდებით, როდის გამოცხადდება უმრავლესობა. კვორუმის ორგანიზება არის უმრავლესობის ასე ვთქვათ პრეროგატივა. თქვენ ძალიან კარგად იცით კონსტიტუციის განხილვისას ბონუსები რომ მოინდომეს, ანუ გამარჯვებულმა პარტიამ უნდა წაიღოსო ყველა ხმა, რომელიც ბარიერად გადალახულ პარტიებს ეკუთვნისო და ამას იმით ხსნიდნენ, რომ თურმე ამ შემთხვევაში თუ რაღაც უპირატესობა არ ექნა პარლამენტში უმრავლესობას, პარლამენტის სტომები ვერ გაემართება და მთავრობას ვერ დაამტკიცებენ და ამიტომ ითხოვდნენ ბონუსს, რაც ვენეციის კომისიამ არ გაიზიარა და რაც ყველამ დაგმო მათ შორის არასამთავრობოებმა. აი, ეხლა აქვთ აბსოლუტური საკონსტიტუციო უმრავლესობა. სად არის? ჩავარდა პარლამენტის სტომა. ანუ ეს ყველაფერი საკონსტიტუციო ასე ვთქვათ განხილვებისას მოყვანილი არგუმენტები იყო დემაგოგია და სხვათა შორის მაჟორიტარულ სისტემასაც ეხება, არც ერთი ასე ვთქვათ ფულიანი მაჟორიტარი აქ არის და როგორც წესი მათ გაინაღდეს თავიანთი ადგილები, იმუნიტეტი, კაი კონტაქტებს ღებულობენ, მთავრობიდან ასე ვთქვათ შეკვეთებს საკუთარი ბიზნესისთვის, ამისთვის ჭირდებათ მათ დეპუტატობა და არა იმისთვის რომ პარლამენტში განიხილონ ისეთი მნიშვნელოვანი საკითხები, როგორც თუნდაც მიწასთან დაკავშირებით. კარგი, ბატონო რომან, ჩვენ დებატების რეჟიმი გაქვთ, თქვენ გექნებათ საშუალება უფრო მეტი ვისაუბროთ ამ კანონპროექტზე, მე მინდა ბატონ ანრის მივცე პასუხის საშუალება. ბატონ რომანი ამბობს, რომ უმრავლესობა ვერ უზრუნველყო დღეს, რომ დეპუტატთა საკმარისი რაოდენობა ყოფილიყო პარლამენტში და რომ სწორედ თქვენი დამოკიდებულება უმრავლესობის პარლამენტის სამუშაო რეჟიმის მიმართ განაპირობებს, რომ დაგვიანებით იწყება ხოლმე მათ შორის სხდომებიც, დღეს საერთოდ ვერ ჩატარდა კენჭისყრები. თქვენ რა სიტყვით თქვენი გუნდის პასუხისმგებლობაზე რა წარმოდგენა გაქვთ თქვენ? მოგესალმებით დიანა, მივესალმებით ტელემაყურებელს, ჩემს ოპონენტს. უნდა ითქვას ხაზგასმით, რომ ჩვენი გუნდის თითოეული წევრი ძალიან დიდი პასუხისმგებლობით ეკისრება მათზე დაკისრებულ მოვალეობას იყოს საქართველოს პარლამენტის წევრი და წარმოადგინოს საქართველოს პარლამენტში თითოეული მოქალაქის ინტერესი. რა თქმა უნდა, ვისურვებდი, რომ უფრო მეტი წარმომადგენელი ყოფილიყო და უფრო მეტად ყოფილიყო დღეს წარმოდგენილი ჩვენი მხრიდან დეპუტაცია, თუმცა ოპოზიციის მხრიდანაც 33 დეპუტატიდან 6 დეპუტატი ესწრებოდა მხოლოდ. საკითხი იყო შემდეგნაირი, რომ სასურველი იყო უფრო მეტი მაღალი კვორუმის პირობებში ყოფილიყო ისეთი კანონი მიღებული, როგორიც არის წარმოდგენილი კანონპროექტი, შესაბამისად საკითხი შეეხებოდა მხოლოდ ამას, რომ უფრო მაღალი ლეგიტიმაცია და უფრო დიდი კვორუმის პირობებში ყოფილიყო საკითხი მიღებული. თუმცა რა თქმა უნდა, ვისურვებ და იმედიც მაქვს და დარწმუნებულიც ვარ, რომ მომდევნო სესიაზე ჩვენი უმრავლესობის დეპუტატები ძალიან დიდი შემადგენლობით იქნებიან წარმოდგენილი. გასაგებია. აქ ასევე უნდა ითქვას ისიც, რომ ჩვენ არ ვართ შემოფარგლული მხოლოდ საპარლამენტო საქმიანობით, საპარლამენტო საქმიანობის ფარგლებში ჩვენი დეპუტატები მართავენ ძალიან მნიშვნელოვან, ძალიან ბევრ შეხვედრებს, როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ქვეყნის ფარგლებს გარეთ. ასე რომ ძალიან ხშირ შემთხვევაში და დღევანდელ დღესაც მეტწილად განპირობებული იყო საკითხი იმით, რომ ჩვენი დეპუტატები ძალიან მნიშვნელოვან შეხვედრებს მართავდნენ და აქედან გამომდინარეც არ იყო ისეთი მაღალი კვორუმი, როგორიც უნდა ყოფილიყო. გასაგებია. ბატონ რომან, თქვენ დაგიბრუნდებით, ახლა ჩვენ საუბრობთ
ცვლილებაზე იმ კანონ პროექტში, რომელიც მორატორიუმს გულისხმობდა მიწის გაყიდვაზე. თქვენთვის რა იყო პრობლემა? თავად მორატორიუმი თუ ის გამონაკლისია პრობლემა, რომლის ჩაწერაც უნდათ, ვიდრე საკონსტიტუციო ცვლილებების შევაძალაში დაამოქმედება. და რომ განუმარტოთ თან მაყურებელს თქვენი გუნდი რაში ხედავს აქ თავარ პრობლემას. დიახ. თავარი პრობლემა არის დღევანდელი ხელისუფლებამ, მთავრობის ძალიან ჩამორჩენილი ეკონომიკური აზროვნება ის, რომ მათ არ შეუძლიათ ელემენტარული პროგნოზირება იმისა, თუ რა შეიძლება მოყოს ამ ათვლის გადაწყვეტილებას. ჩვენ ვაფრთხილებით ერთი თვის წინ, რომ მოვიდოდნენ და დაიწყებდნენ ხვეწნას ცვლილებებთან დაკავშირებით და ის რაც ახლა დღეს გამონაკლისის სახით ცვლილებებში შედის, ამაზე ჩვენ არაერთხელ გვითხოვთ, თუნდაც იგი ბანკებთან დაკავშირებით ის შესაძლოა ისინი აპირებენ. ჯერ ერთი ეს მორატორიუმი არის არაკონსტიტუციური, დღევანდელი კონსტიტუციიდან გამომდინარე მორატორიუმი არის უკანონო და ერთხელ უკვე იყო მსგავსი, ასე ვთქვათ, შეზღუდვა დაწესებული და საკონსტიტუციო სასამართლომ იგი აღიარა როგორც არაკონსტიტუციური. მიუხედავად ამისა, მმართველი ხელისუფლება პატივს არ ცემს არც კანონს და არც კონსტიტუციას. მეორე ის, რომ მან შემოიტანა უკვე პირველივე დღიდან მისი ამოქმედებისა დეზორგანიზაცია და ქაოსი, ფაქტობრივად საბანკო სისტემაში შექმნა ძალიან სერიოზული კრიზისული ვითარება. ელემენტარად რომ ვთქვათ, დღეს უამრავი სესხი არის გაცემული იპოთეკით, მიწები არის ჩადებული სესხის, ასე ვთქვათ, უზრუნველყოფად გირაოში და კომერციულ ბანკს არ აქვს უფლება სესხის დაუბრუნებლობის შემთხვევაში ეს მიწა მიისაკუთროს. მით უმეტეს არ აქვს უფლება რომ მან გაყიდოს და შემდეგ ზარალი აენაზრაოს. იმიტომ რომ მის საწესდებო კაპიტალში უცხოელების ფულია ასევე და ამის გამო, ხომ? უცხოელების ხედვითი წილი, ამიტომ მოსახლეობას გონია რომ ეს TBC ბანკი ქართული ბანკია, ქართული ურდული პირია, ისე როგორც საქართველოს ბანკი, მაგრამ საქართველოში მოქმედი დღეს 18-ვე ბანკი შექმნილი არის უცხოური კაპიტალით, ქართულ ბანკიც კი, რომლის მესაკუთრე არის ბიძინა ივანიშვილი, არ არის მისი დამფუძნებლები ქართველები, არა იმიტომ რომ ბიძინა ივანიშვილი არის საფრანგეთის მოქალაქე, არამედ იმიტომ რომ ქართულს დამფუძნებელი არის ოფშორში დარეგისტრირებული რომელიღაც უცხოური კომპანია. იგივე TBC და საქართველოს ბანკი ბირჟაზე ყოველდღიურად იცვლებიან მათი მესაკუთრეები, არის ძალიან დიდი მიღწევა რომ ლონდონის ბირჟაზე ვაჭრობენ, მსოფლიო ასე ვთქვათ, არენაზე გასული კომერციული სტრუქტურები არიან და დღეს ერთი მესაკუთრე ყავს, ხვალ ეს აქცია გადადის მეორეს ხელში, აქციებს ფლობენ საერთაშორისო ორგანიზაციები, ფონდები, კერძო პირები, ურდული პირები, ანუ ის პრობლემა რომ TBC ბანკმა გირაოში ჩადებული რომელიღაც ასე ვთქვათ ფირმის მიერ მისაკუთრებული ქართული მიწა დაისაკუთროს პრობლემაა, ანუ საქართველოს ბანკი რომ ფლობდეს მიწას, სასოფლო-სამეურნეო მიწას და შემდეგ თუნდაც მან ეს გაყიდოს არის პრობლემა და მოძებნეს ამ შუალედური გამოსავალი ამ კრიზისული ვითარებიდან და ახლა შემოიტანეს ცვლილება რომ მათ აძლევენ იმის უფლებას რომ იპოთეკით დატვირთული ასეთი ტიპის ქონება მათ მიისაკუთრონ და განკარგონ, მაგრამ ეუბნებიან რომ გინდათ ვარა 2 წელიწადში უნდა გაყიდო ესო. მაგრამ რო ვერ გაყიდონ მიწა 2 წელიწადში, მაშინ რა ქონდა და აბსურდული იდეაც კი მოვისმინეთ მომავალში თუნდაც კანონში აპირებენ იმის ჩაწერას, რომ ბანკებიდან მიწას გამოისყიდეს საქართველოს მთავრობა, ბიუჯეტი. 10 ლარით ვერ გაუზდიათ პენსია. კარგი, კითხოთ ბატონ ანდრის. ჩატარებული ქონების გამოსყიდვა. ხო, ერთი მე ბოლომდე უნდა მივიყვანო, მაგრამ პრობლემა ეს კი არის. ეს არის პრობლემა ამ ასე ვთქვათ, ამ ვითარებაში, მაგრამ მე სამუდამოდ უკვე სამომავლოდ ვერ აზროს ვერცეთ არც ერთი ქართული ბანკი საქართველოს ფერმერს ან ნებისმიერ ფიზიკურ იურიდიულ პირს არ მისცემს სესხს მიწის გირაოთი, ვინაიდან ჩადებულ მიწას უკვე ახალი კანონით ის ვერ აზროს, ვერ გაყიდის, ვინაიდან როგორც უცხოურ ასე ვთქვათ ინვესტორი დაფუძნებულს მას ეგრძალება სასოფლო-სამეურნეო მიწის ასე ვთქვათ განკარგვა. ანუ სამუდამოდ ქართული მიწა იქნება გამორიცხული კომერციული ბრუნვისაგან, ის ვერ აზროს იპოთეკით ვერ დაიტვირთება, მას ვერ აზროს ბანკი ვერ დაისაკუთრებს, ეს იმას ნიშნავს, რომ უზარმაზარ ჯერთი გაუფასურდება ასეთი მიწა და მას არ ექნება ფასი, მეორეს მარტო საქართველოს მოქალაქე იქნება მიწის შემსყიდველი და კიდე მეტად გაუფასურდება, დღეს საქართველოს მოქალაქეები გაღატაკებული არიან და აი ამ ჩალისფასად დაგდებულ მიწას რეალურად შეიძლება გამოუშვეს ერთადერთი მყიდველი ოლიგარქებისა და ასე ვთქვათ ერთეული მდიდარი ქართველებისა. კარგი, ბატონ ანდრის კითხოთ. რამდენიმე წელი მიწა მაწაკუთებაში იქნება და მე
პირებმა ფაქტობრივად გაუქმებენ კანონს და დაიწყებენ ათვაკბაში გაყიდვას. ბატონო არი, რატომ არ იქნა ეს გათვლილი თავის დროზე ის რაც გამონაკლისის წესით გინდათ ეხლა ჩაწეროთ ამ კანონ პროექტში, როდესაც 26 იუნის პარლამენტმა დაამტკიცა მორატორიუმის გამოცხადება და ეხლა ეწევა მხოლოდ იმის გამონაკლისის სახით ვთქვათ ჩანაწერით უნდა რომ გამოასწოროს ხარვეზი, რომელიც თავის დროზე შეიქმნა. პრობლემა მთავარი არისო თქვენი ოპონენტი ამბობს მთავრობის ჩამორჩენილი ეკონომიკური აზროვნება. იზიარებთ თუ არა პრეტენზიებს, რომელსაც თქვენი ოპონენტები აი ამ პროცესის მიმართ გამოხატავენ? დიანა პირველ რიგში ბატონო მას მოუწოდებ კორექტულობისკენ. მეორე შემთხვევაში ნაციონალურ მოძრაობასა და ქართულ ოცნებას შორის დიამეტრალური სხვაობაა პრინციპების და კონცეფციების დონეზე. ჩვენი იდეოლოგიით, ჩვენ პრინციპულად განსხვავდებით ნაციონალური მოძრაობისგან. ნაციონალურ მოძრაობას სურს რომ გაასხვისონ მიწები და რაც შეიძლება ნაკლები იყოს საქართველოს მოქალაქე მიწის მესაკუთრე, ჩვენი პრინციპული დამოკიდებულება იყო და არის ის, რომ საქართველოს ქართული მიწა უნდა ეკუთვნოდეს ქართულ ხალხს, სახელმწიფოს და ჩვენს მოქალაქეს. მაგრამ ისეთი კანონი ხომ უნდა დაწეროთ, რომ შემდეგ დაწევა არ მოგიწიოთ მასზე გზა და რაღაცების გამოსწორება, ამაზეა ხომ ახლა საუბარი? კი ბატონო, საკითხი დგას დიანა შემდეგნაირად. დაწევას თავი რო დავანებოთ და რაიმის გასწორებას. მოცემულობა გვაქვს ისეთი, რომ საჭიროებს საკითხი რეგულირებას. რა არის პრობლემა იმაში, თუ საკითხი საჭიროებს რეგულირებას, რომ ჩვენ დავარეგულოთ ეს საკითხი. ჩვენ ხომ არ ვაუარესებთ რაიმე მდგომარეობას. ჩვენ აი ეს მინდა რომ პრინციპულად დავაფიქსირო და ჩვენ საზოგადოებამ ძალიან კარგად და ნათლად გაიგოს, რომ მორატორიუმის ძირითადი არსი რომ ქართული მიწა უნდა ეკუთვნოდეს ქართულ ხალხს და მისი მესაკუთრე უნდა იყოს ძირითადად საქართველოს მოქალაქე, ამ კანონით შენარჩუნებულია. ჩვენ არ ვართ იმისი მომხრენი, რომ მიწები გასხვისდეს უცხოელებზე. მაგრამ აი ამ აკრძალვებით ბატონი რომანი ასეთ რამეს ამბობს, რომ მიწა დაკარგავს, როგორც ეს ვთქვათ, ლიკვიდური არ იქნება, იმიტომ რომ მისი იპოთეკით დატვირთვა იქნება შეუძლებელი, ბანკი მას ვერ გამოიყენებს ოპერაციების დროს, ანუ მიწის გაუფასურებისკენ მიდის. აი, სწორედ რა ჩანაწერსაც ახლა თქვენ აკეთებთ კანონში, კონსტიტუციის ძალაში შესვლის შემდეგ იქნება ასეთი ტიპის, ეს ვთქვათ, დარეგულირება, როგორ დაარეგულირებთ? ნუ ახლა ხო ამბობთ, რომ რაღაცას ვარეგულირებთ, აი კონსტიტუციის ძალაში შესვლის შემდეგ ეს როგორ დარეგულირდება? ჩვენი მთავარი ამოსავალი პრინციპი და საკითხი დიანა იყო საზოგადოების დაკვეთა, რომ ჩვენ კონსტიტუციის პროექტში ჩაგვეწერა ის რომ მიწა ეს არის განსაკუთრებული რესურსი და მაქსიმალურად მისი მესაკუთრე უნდა იყოს ქართული ხალხი. ეს პრინციპი არის მორატორიუმში გატარებული, ამ პრინციპს ჩვენ ვიცავთ ამ წარმოდგენილ კანონპროექტში, როდესაც ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ მხოლოდ და მხოლოდ დროებით შეიძლება იყოს კომერციული ბანკი მესაკუთრე და შემდგომ იგი ვალდებულია გაასხვისოს საქართველოს მოქალაქეზე. ანუ ჩვენ წარმოდგენილი კანონპროექტით არ ვამბობთ იმას, რომ უცხო ქვეყნის მოქალაქე განუსაზღვრელი ვადით შეიძლება იყოს მიწის სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის მესაკუთრე. ეს სტანდარტი ისევ შენარჩუნებულია და ჩვენ ამას რა თქმა უნდა ბოლომდე დავიცავთ. რაც შეეხება იმას განსაკუთრებული რესურს როგორ გამოიყენებს ჩვენი საზოგადოება და ჩვენი მოსახლეობა, ეს არის მათი გადასაწყვეტი. შესაბამისად, მე არ ვფიქრობ, რომ ლიკვიდურობის თვალსაზრისით პრობლემა შეექმნება და ლიკვიდური გახდება მიწა. პირიქით, ჩვენ იქიდან გამომდინარე, რომ ვართ ისედაც მცირე მიწიანი ქვეყანა, უმჯობესია და სასურველია, რომ ამ მიწის დამუშავება და საკუთრებაში ყოფნა იყოს გათვალისწინებული მხოლოდ საქართველოს მოქალაქისთვის. თუმცა არის ზოგიერთი სიტუაცია, ფორს-მაჟორული სიტუაცია, სადაც საკითხი საჭიროებს რეგულირებას. დიახ, არის სიტუაციები, ეს სიტუაციები ჩვენ გავითვალისწინეთ კონსტიტუციაში და თქვით, რომ შესაძლოა დაისვას მხოლოდ და მხოლოდ განსაკუთრებული შემთხვევა და გამონაკლისის წესით, იქიდან გამომდინარე, რომ არ შეექმნა საფრთხე კონკრეტული სუბიექტის საკუთრების უფლებას, მათ ჰქონდეთ შესაძლებლობა მოახდინონ საკუთრების უფლების ათვისება. და იმ ინდივიდუალურ შემთხვევებს ვინ განიხილავს, მთავრობა? თუმცა, დიახ, ნახეთ, ანუ ერთ შემთხვევაში საუბარია, რომ კომერციულ ბანკებს თუ კომერციულ ბანკში სუბიექტმა ჩადო იპოთეკით უძრავი ქონება და შემდგომ
დაუშვათ გარკვეული პირობებიდან გამომდინარე აღარ მოხდა ამ მიწის გამოსყიდვა, ლოგიკურია რომ არსებობს ლეგიტიმური საფუძველი რომ შესაბამის კომერციულ ბანკს წარმოეშვას ამ მიწის საკუთრებაში გადასვლის უფლება. ჩვენ ამის შესაძლებლობას ვითვალისწინებთ, რომ მათ ეს შესაძლებლობა ჰქონდეთ, თუმცა ვაკეთებთ დათქმას, რომ ბანკი ვალდებული იქნება 2 წელში გაასხვისოს საქართველოს მოქალაქეზე. ეს ნიშნავს იმას, რომ მიწის ბრუნვა საქართველოს მოქალაქის საკუთრებიდან არ გადის. ბატონ არის დაკარგავს ბანკი? დიახ. ბანკი ვეღარ იქნება ამ შესაბამისი ქონების მესაკუთრე. მას შეუჩერდება საკუთრების უფლება და დაიწყება სამართლებრივი პროცედურა ამ მიწის გამოსყიდვის შესახებ. ანუ თავარი არის ის, რომ ამ მიწის უძრავი ქონების მესაკუთრე ვეღარ ხდება უცხოელი დატვირთო, ვთქვათ, მიწა მიიღოს როგორც აქტივი და ვთქვათ, რაიმე საბანკო ოპერაციების გარანტად. რატომ ესე წინასწარ არა ეს დაბეჭდილება დამჭა თქვენი ამას შესაძლოა ბანკის ინტერესი შესაძლებელია იყოს მოკლევადიან პერიოდში, შესაძლოა მას ქონდეს ინტერესი მოკლევადიან პერიოდში განახორციელოს სამართლებრივი ურთიერთობები, ეს მე ვერ ვისაუბრებ ბანკების სახელით და არც არის ეს ჩემი პრეროგატივა. ჩემი მთავარი პრინციპი და ამოსავალი გახლდათ ის, რომ ჩვენ საზოგადოების ინტერესებიდან ამოვიდეთ. ერთი ის, რომ საზოგადოების დაკვეთაა და ჩვენ ამ დაკვეთას ვითვალისწინებთ და სამართლებრივად ლეგიტიმურად მიგვაჩნია, რომ მიწა მაქსიმალურად იყოს ქართველი ხალხის საკუთრება და ესე არის შენარჩუნებული. არსებობს უბრალოდ ზოგიერთი საგამონაკლისო შემთხვევა, რომ არ შეიქმნას სამართლებრივი ვაკუუმი ქვეყანაში და საკუთრების უფლება არ შეილახოს სუბიექტის, ამ შემთხვევაში კომერციული ბანკების, მათ მოახდინონ ამ საკუთრების რეალიზაცია, თუმცა ვალდებულნი არიან 2 წელში გაასხვისონ. ეს გასხვისება უნდა მოხდეს ისევ და ისევ საქართველოს მოქალაქეზე. გასაგებია, ბატონ რომას დაუბრუნდები, ბატონ რომა მთავარი, ვთქვათ, კონტრარგუმენტი, რაც გავიგე, ვთქვათ, ბატონი ანრის გამოსვლისგან არის ის, რომ ოცნება იმითაც განსხვავდება ნაციონალური მოძრაობისგან, რომ ის ხალხის დაკვეთას ასრულებს და მორატორიუმი მიწის გაყიდვაზე იყოს სწორედ საზოგადოების დაკვეთა, ასეთ რამეს ამბობს უმრავლესობის წარმომადგენელი და შემდეგ ის ხსნის, რომ საჭიროების შემთხვევაში კონკრეტული შემთხვევები დარეგულირდება და მოწესრიგდება. თქვენთვის რამდენად მისაღებია ეს არგუმენტები? ერთი მე მინდა უპასუხო კორექტურობა, არაკორექტურობის, ასე ვთქვათ, შესახებ, რომ რაღაცა უნდა იყო უფრო კორექტული. როდესაც ვამბობთ, რომ მთავრობა არის ცუდი, ეს არის კორექტული, ეს არის პოლიტიკური ტერმინი. როდესაც ვამბობ, რომ შენახარ ცუდი, ეს არის არაკორექტული. როდესაც ვამბობ, რომ მთავრობაში არის ჩამორჩენილი ეკონომიკური აზროვნება, ეს არის კორექტული. როდესაც ადამიანს ეუბნები, რომ ეკონომიკურად გონებრივად ჩამორჩენილი ხარ, ეს არის არაკორექტული. ამიტომ არსებობს ფიზიკური პირი ადამიანი და არსებობს აბსტრაქტული ცნება, ისევე როგორ მაგალითად ამინდი, რომ ვამბობთ, რომ საშინელი ამინდია დღეს, მაგრამ თუ საშინელი ადამიანი ხარ, ეს განსხვავებული რამე. ამიტომ კორექტურობაზე ასე ვთქვათ, ნუ მიმითითებენ ძალიან კარგად ვიცით რა არის კორექტული და რა არ არის კორექტული. მთავრობა გაცილებით უარეს შეფასებას იმსახურებს და ეს არის აბსოლუტურად ნორმალური პოლიტიკურ ცხოვრებაში. რაც შეეხება ამ პასუხებს, ეს იყო საერთოდ ეს მთელი ეს საუბარია აბსურდი იმის გამო, რომ ბანკებში ჩატოებულ ქონებას თურმე სახელმწიფო გამოისყიდის. აი მე ვეუბნები მასწავლებლებს რატო არ უმატებთ ხელფასს? თუ გავთ გამოსასყიდი ფული ბიუჯეტიდან, მაშინ რატო არ უმატებთ იგივე ხელფასს, ასე ვთქვათ, იმ ადამიანებს, რომ ან პენსიებს რატო არ უმატებთ? ისა აქ სად არის ეს ჩატოებული მიწის გამოსასყიდი ფული? მე იტყვიან, რომ ბიუჯეტში ფული არ არისო და ჩალის ფასად აი ამ ჩატოებული მიწას ვინ იყიდით საქართველოში? იყიდის ივანიშვილი. მეტი არავინ არ არის ეს ადამიანი, ვისაც 2 წლის შემდეგ ბანკებიდან ამ მიწების გამოსყიდვა შეიძლება. და მეორე, ისე ვიმეორებ, დამთავრდება ეს დროებითი ზომა. ამის მერე ვერაზოს ვერც ერთი საქართველოს მიწის პატრონი, ფიზიკური პირი იქნება, გლეხი, ფერმერი, იურიდიული პირი ვერაზოს ვერ გამოიტანს სესხს მიწის დაგირავებიდან. ანუ მიწა კარგავს ერთ-ერთ თავის ძირითად ფუნქციას. ეხლა გადავიდეთ, რამდენად ისინი არიან, ასე ვთქვათ, პატრიოტები და იცავენ საკუთრებას. აგერ გამონაკლისი ბანკებზე დაუშვეს და ბანკები არ უყვართ. ისინი დიდი ანტისაბანკო, ასე ვთქვათ, სიტყვებით გამოვიდა უმრავლესობის წარმომადგენლები, აი კუბაში მეგონა თავი და ბანკები რომ ზულთ, ეს ვიცით და მიკროსაფინანსო ორგანიზაციები, მაგრამ თუ ასეთი პატრიოტები ხართ, რატომ უშვებთ გამონაკლისს ბანკებზე? მაგრამ მეორე სხვა არის, ქართული მიწა ძალიან კარგადაც იყიდება.
ოღონდ ჩინოვნიკების ნებართვით. აქ არის საუბარი უკვე მეორე მუხლით, სადაც წერია, რომ მიწა შეიძლება გაიყიდოს, არავითარი განსაკუთრებული შემთხვევა აქ არ არის და არავითარი განსაკუთრებული შემთხვევის დეფინიცია არსად არ არის მოცემული, მიწა შეიძლება გაიყიდოს მთავრობის ნებართვით. ვიღაცა მაგალითად მიმართავს, მაგალითად საქართველოსთან გასულია მილიონი ქართველი. და აქედან ძალიან ბევრს აქვს უცხოური მოქალაქეობა. მას უნდა რომ მიიღოს მემკვიდრეობა. მემკვიდრეობითაც კი ვერ მიიღებს ქონებას. თითოეულ საკითხს განსაზღვრავს მთავრობა. აი ამას მივცეთ, მიწა თუ არ მივცეთ. ან მაგალითად ვარ ემიგრანტი და მინდა ვიყიდო საქართველოში მიწა, ჩემი მამული მინდა ვიყიდო ძველი, სადაც მშობლები ცხოვრობდნენ. უნდა მე დავწერო განცხადება რაიონში და მთავრობა განსაზღვრავს, მე მომცემს ვარ და ვარ ოცნების მომხრე თუ არა ვარ, ამის ესე თქვა დამტკიცებას დაიწყებენ ირიბად. მთავრობა განსაზღვრავს, რომელ ადამიანს მივცეთ ამის უფლება. შავი ფერია თუ თეთრი ფერი, ჩალმაახურავს თუ ეს რა ქვია გზელი ულვაშები აქვს. მთავრობა განსაზღვრავს ინვესტიციების ხარისხს, მაგრამ თუ ვიღაცა თხილის ბიზნესში დებს ფულს, მთავრობამ უნდა თქვას, ეს ჭირდება თუ არა, იცის, მთავრობამ ფული თხილში უნდა ჩაიდოს თუ ღვინოში ან შეიძლება ვიღაცას მოეჩვენოს, რომ კონკურენციის შეზღუდვის გამო და მთავრობაში ამ პარლამენტში ძალიან ბევრი ადამიანები არიან ბიზნესით დაკავებულები, შეიძლება მათ ჩათვალოთ, რომ ეს ინვესტიცია იყოს კონკურენტი მისი ბიზნესისათვის და დაიხუროს მთავრობას. მთავრობა სუბიექტურ გადაწყვეტილებებს მიიღებს ეს რაღაც იყიდება უცხოელებზე მთავრობის ნებართვით. აი ასა მთელი ისა, თუ დღეს მიწა იყიდებოდა კანონის საფუძველზე და ამ შემთხვევაში ყველა თანაბარი იყო და კონკურენტუნარიან გარემოში ექცეოდა, ხვალ იყო უკვე ბიუროკრატის, რომელიღაც ჩინოვნიკის გადასაწყვეტი იქნება, თუნდაც იგივე ქართული, ასე ვთქვათ, მიწა პათოსით დათქვამი ქართული მიწის გაყიდვა არ გაყიდვის საკითხი. მონოპოლიას იკეთებენ ამ შემთხვევაში სიმდიდრის განკარგვაზე. აი ეს არის, აი უკვე პოლიტიკური, ასე ვთქვათ, ბერკეტიც არის, ინვესტორის ყურებით დაჭერა არის. ინვესტორმა როგორც კომუნისტების დროს საერთობლივი საწარმო შექმნა ხდებოდა, უნდა დაწეროს და ცენტრალური კომიტეტი წყვეტოდა ამდენ საებედო. გასაგებია, მოდით. ბატონ ანრის მივცეთ საშუალება. ანუ და მთლიანობაში რომ ვთქვათ, უამრავჯერ მოვლენ და დაიწყება შენიშნების მიცემა. დღეს ახლა ბანკებს დაუდგათ სასწრაფოდ პრობლემა, ვინაიდან ბანკები ძალიან ცხელი, ასე ვთქვათ, ვითარებაში ვარდებიან და ეროვნული ბანკი არეგულირებს და მათი აქტივების შემდეგ გადადის სულ სხვა ნორმატივების რეგულირებაშია და ნორმატივები ერღვევა, თორემ უამრავი უცხოელი, უამრავი ურდული პირია, უცხოელი, რომელიც სასოფლო სამეურნეო მიწას ფლობს. უზარმაზარი პლანტაციები აქვს, ვენახების, თხილის პლანტაციები აქვს და ასე შემდეგ. მაგალითად იტალიელმა ფერერომ, რომელსაც თხილის პლანტაციები აქვს, მოინდომა სესხის აღება ტიბისში. ტიბისი ვერ მისცემს მას. ვერცეთ კაპექს, იმიტომ რომ ეს ამ მიწას უკვე გირავოში ვერ ჩაიდებს. მან რომ მოინდომოს მიწის გაყიდვა. გასაგებია, ბატონ რომან ძალიან ცოტა დრო გვაქვს და ქართველმა უნდა იყიდოს და არა უცხოელმა. ბიზნესებს უნგრევენ ადამიანებს მევენახეობაში, მეთხილეობაში და სოფლის მეურნეობაში იმ უცხოელ ინვესტორებს, რომლებიც რისკი. ბატონ ანდრის ვაპასუხებინეთ, ბატონ არი. კონკურენტუნარიანი ბიზნესი. ბატონ რომანი როგორც ამბობს, ბიუროკრატია გადაწყვეტს მიწის ბედს და არა კანონი, ასეთი პერსპექტივა გველოდება, ძალიან ცოტა დრო გვაქვს და იქნებ გვიპასუხოთ და დაგემშვიდობებით. ნუ მე არ მეკვირს ახლა ესეთი პასუხი ბატონი რომანისგან, იმიტომ რომ რეალურად იგი წარმოადგენს დღეს იმ გუნდს, რომელიც მართავდა ქვეყანას 9 წლის განმავლობაში და უხერხულია ელემენტარული ბატონი რომანის მხრიდან ნაციონალური მოძრაობის სახელით საუბარი იმაზე, რომ თურმე ეს ხალხი ინტერესდება მიწის რეგულაციებით. ეს ხალხი დაინტერესებული იყო იმით, როგორ გაეყიდათ მთლიანად ყოველი ადგილი და ყოველი მიწა მთელი ამ 9 წლის განმავლობაში. ამიტომ ჩემთვის უხერხულია ბატონი რომანის მხრიდან ამ საკითხს ბატონ რომანი აღარ ყავს ხაზზე, ამიტომ ბიუროკრატია გადაწყვეტს მიწის ბედს თუ კანონი. ინტერესდებიან ამ საკითხით. დიახ, რაც შეეხება, რა თქმა უნდა, რაც შეეხება შემდგომ საკითხს, რა ხდება, ანუ ერთი მთავარი საკითხი დიანა, რაც დგას, ჩვენ მორატორიუმის პრინციპს ვითვალისწინებთ და ვიცავთ ისევ, ანუ მიწის მესაკუთრე იქნება და არის და უნდა იყოს მომავალში მხოლოდ და მხოლოდ საქართველოს მოქალაქე, თუ ეს გადავა დროებით საკუთრებაში კომერციული ბანკებისთვის, ეს მხოლოდ და მხოლოდ იმისთვის, რომ მათ განახორციელონ თავიანთი მოთხოვნის დაკმაყოფილება და 2 წელში ვალდებულნი იქნებიან ისევ გაასხვისონ საქართველოს მოქალაქეზე. ეს ერთი საკითხი. ანუ ბრუნვაში რჩება მიწა მხოლოდ და მხოლოდ ისევ საქართველოს მოქალაქის საკუთრებაში. მთავრობას ამდენად უნდა კონდეს შემდეგ ინდივიდუალური შემთხვევების გადაწყვეტის უფლება, ეს ვთქვათ ბიუროკრატიას რამდენად გაზ. რაც შეეხება განსაკუთრებულ შემთხვევებს. დიახ, რაც შეეხება განსაკუთრებულ შემთხვევებს, საუბარი არის განსაკუთრებულ შემთხვევებში, თუ ფიზიკური ან იურიდიული პირი ჩათვლის საჭიროდ, რომ
რაღაც მნიშვნელოვანი პროექტის განხორციელებას სურთ. ან კიდევ შესაძლოა ჩვენი ქვეყნის ყოფილი მოქალაქე, რომელიც ან კიდევ ადამიანი, რომელიც ემიგრაციაშია და მისი წინაპრები იყვნენ ქართველები და მას დაკარგული აქვს საქართველოს მოქალაქეობა და სურს მას რომ შეისყიდოს და დაამუშაოს პირობითად 2 ჰექტარზე მიწა და გახდეს მისი მესაკუთრე დღეის მოცემულობით, ვინაიდან ეს ადამიანი აღარ არის საქართველოს მოქალაქე და უცხო ქვეყნის მოქალაქეა სხვადასხვა პირობების გამო, მას არ აქვს საშუალება მისი წინაპრების კუთვნილებაში ადრე არსებული მიწა შეისყიდოს, ამის უფლებაც არ აქვს. ამიტომ თუ ესეთი საკითხი იქნება, ან კიდევ თუ იქნება ძალიან მნიშვნელოვანი განსაკუთრებული პროექტი, სადაც დაისმება საკითხი, რომ აქ დასახლდებიან ჩვენი ქვეყნის მოქალაქეები, ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი ქვეყნის ეკონომიკური განვითარების ხელშეწყობისთვის და ასე შემდეგ. აი ესეთ განსაკუთრებულ შემთხვევებში ამ დაინტერესებულმა პირებმა შესაძლოა მიმართონ შესაბამის დაწესებულებას, ანუ პირობითად სოფლის მეურნეობის სამინისტროს, რომელმაც უნდა დაასაბუთოს, რომ ამ დაინტერესებულ პირის მიმართვაში არის მყარი არგუმენტები, რომ ეს საკითხი გავიდეს მთავრობაზე და ეს საკითხი გადის მთავრობაზე, რომ მთავრობა მექანიზმი ჩაერთვება. დიდი მადლობა ბატონ რანდი, აღარ გვაქვს. ნახეთ კი, ჩაერთვება, ბოდიშ ვიხდი, ერთი წუთით დავამატო. მთავრობა იღებს გადაწყვეტილებას არა თვითნებურად და სუბიექტურად მხოლოდ, არამედ ჩვენ გათვალისწინებული გვაქვს 2 მყარი კრიტერიუმი. მთავრობამ ეს გადაწყვეტილება უნდა მიიღოს მხოლოდ და მხოლოდ სახელმწიფოებრივი და საზოგადოებრივი ინტერესების გათვალისწინებით. გასაგებია. მთავრობამ შესაძლოა მიანიჭოს საკუთრების უფლება მხოლოდ სახელმწიფოებრივი და საზოგადოებრივი ინტერესების გათვალისწინებით უცხო ქვეყნის მოქალაქეს. დიდი მადლობა ანრი ოხანაშვილს. ეხლა რეკლამა გვაქვს ეთერში. რეკლამის შემდეგ გაიზრდება თუ არა, მოიმატებს თუ არა ტარიფი წყალზე. ირინა მილორავა და შემდეგ გიორგი გუგავა იქნებიან ჩვენი სტუმრები. ჩვენ დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში. დღეს ხმაურიანის ხდომა იყო სემეკის ხდომაზე, სადაც წყალმომარაგებისა და ელექტროენერგიის სექტორში მოქმედი რამდენიმე კომპანიისთვის ესე ვთქვათ გეგმიური საჯარო ადმინისტრაციული წარმოებების დაწყებას და ტარიფების დადგენას განიხილავდნენ. ირინა მილორავა, კომისიის ხელმძღვანელი, ამბობს, რომ შეუძლებელია პროგნოზის გაკეთება, მოიმატებს თუ არა ტარიფი, ის რამდენიმე წუთში შემოგვიერთება. მანამდე გიორგი გუგავა ლეიბორისტული ლეიბორისტულ პარტიას წარმოადგენს, პოლიტიკური მდივანია. ბატონ გიორგი, თქვენ რისთვის ესწრებოდით დღევანდელ ხდომას? ინფორმირების მიზნით თუ გსურდათ რაღაც პოლიტიკური აქციით ხელი შეგეშალათ პროცესისთვის, რომელიც თქვენი რწმენით აუცილებლად მიგვიყვანს გაზრდამდე, როგორც თქვენი პარტიის ლიდერი ამბობდა, როგორც ქორწინებამდე მიდისო, აი ციტატა იყო, ესე ვთქვათ, ფრთიანი მისი მხრიდან, მე კარგად ვეღარ ვიხსენებ ახლა, ანუ ელოდებოდით ტარიფის გაზრდას და ამიტომ? შვადღე მშვიდობისა, გმადლობთ რომ აძლევთ ამ შესაძლებლობას, რომ განმარტებები გავაკეთო ამ საკითხთან დაკავშირებით. მე მას უწოდე ამ შენობას ბანდიტების კორპორაცია, სადაც ხედან კარგად დახელფასებული მონები, რომლებიც ურცხვად ასრულებენ იმ ენერგომაფიოზების დაკვეთებს, რომლებიც ხელისუფლებაში არიან, ივანიშვილი კალაძის სახით, სხვა განშტოებებიც არსებობს, რომლებიც მოსახლეობის ძარცვის ხარჯზე აგროვებენ მილიონებს, რომლებიც გადაზიდული არის ოფშორულ ზონებში. მე ოფიციალურ სტატისტიკას გეტყვით, გასულ წელს ენერგოკომპანიების მოგებამ ამ გაღატაკებულ, გაუბედურებულ ქვეყანაში შეადგინა 2 მილიარდი. ამ 2 მილიარდის დიდი ნაწილი ბუნებრივია გატანილი იქნა ოფშორულ ზონებში. ეხლა დღეს რა პროცესი მიმდინარეობდა? დღეს განაცხადები აქვს შეტანილი ერთის მხრივ თბილისის წყალმომარაგების კომპანიას, რომელიც ჩვენ და გასაოცრად, რა თქმა უნდა, უკანონო და თაღლითური მეთოდებით აღმოჩნდა საქართველოს ბანკის ხელში. როგორ შეიძლება ეს არის დაუშვებელი წყლის მეურნეობა ყველა ნორმალურ ცივილურ ქვეყანასა და ქალაქში წარმოადგენს თვითმმართველობის საკუთრებას, ჯერ წინა მერმა, ბანდიტმა უგულავამ ის გაასხვისა,
დარეგისტრირებული იყო ოფშორულ ზონაში, რეალურად მის საკუთრებას წარმოადგენდა, მის და ქელბაქიანი რო იყო ამ საწარმოს ხელმძღვანელის და შემდეგ, როდესაც ის ციხეში იყო, გარიგების ერთ-ერთი საფუძველი გახდათ ის, გარეთ რო გამოეშვათ, რომ ეს გადაეფორმებია თბილისი საქართველოს ბატონ გიორგი, ძალიან შორს წაგვიყვანს ახლა ამ კომპანიების ანატომიის შესწავლა. არა, გეტყვით. არა, მნიშვნელობა აქვს ამას, მნიშვნელობა აქვს და შემდეგ ეს გადააფორმეს, როგორც გითხარით, აღმოჩნდა საქართველოს ბანკის საკუთრებაში, რომელსაც თავის მხრივ ეს წარმოადგენს ივანიშვილის საკუთრებას ამავე დროს და ამ დოკუმენტაციასაც ჩვენ დავდებთ აუცილებლად და განაცხადი შეიტანის არაფერი არ გაუკეთებია, ბანკი რას გააკეთებდა, ბუნებრივი აქცენტირებულია მოგებაზე, არანაირი სარეაბილიტაციო სამუშაოები, არანაირი ინვესტიცია ამ პაპანაკებას სიცხეში ნახევარ თბილის გათიშული ქონდა წყლით მომარაგება და ამ დროს განაცხადი შეიტანეს სემექში და მოითხოვეს ტარიფის გაზრდა. ეს გეგმიური განაცხადია, როგორც გავარკვიე მე ინფორმაციებიდან, რომელიც გავრცელდა სააგენტოების მეშვეობით. გეგმიური და არა გეგმიური რას ნიშნავს? იქნებ ვინმე მახსნას. ესე იგი, ყოველ 3 თვეში თუ წელიწადში ერთხელ ეს რა ქვია, ტარიფი უნდა მოუმატონ, ხო? ტარიფის მომატება უნდა იყოს დასაბუთებული და არანაირი დასაბუთება კიდევ ერთხელ გეუბნებით, არ გააჩნია წყლის ტარიფის გაზრდას. ჩვენი ქვეყანა ცნობილია წყლის რესურსებით, 26,000 მდინარეზე მეტია ქვეყანაში, მათ შორის უმეტესი არის მტკნარი წყლებით. ის ინფრასტრუქტურა, თბილისის წყალმომარაგება თავის დროზე დაიწყო ნიკო ნიკოლაძემ და შემდეგ კომუნისტების დროს ბერიასა და სტალინის მეშვეობით მოხდა ამ უნიკალური ნაგებობის აშენება, რომლებიც ააშენეს ჩვენმა მშობლებმა, ბებიებმა, ბაბუებმა და ის არ წარმოადგენს არც უგულოვას საკუთრებას, არც ივანიშვილის საკუთრებას, არც კალაძის საკუთრებას და ირინა მილორავა არ არის დარწმუნებული ამბობს, რომ უნდა დავითვალოთ და გადავწყვიტოთ და არ იცის წინასწარ შეუძლებელია იმ პროგნოზის გაკეთება, მოიმატებს თუ არა ტარიფი. ეს ღაპრები მოუყვეს ამ მშვენიერმა და კარგად დახელფასებულმა ქალბატონმა, ალბათ ბავშვები ყავს და თუ დაიჯერებენ თავის ბავშვები, მოუყვეს მას. გადაწყვეტილი არის არჩევნების შემდეგ დეკემბრის თვეში მკვეთრად ტარიფების ზრდა არა მხოლოდ წყალზე, არამედ ელექტროენერგიაზე და გაზის კვლავ გაძვირება გვემუქრება. ამას გეუბნებით ზუსტი ინფორმაციები მაქვს. ეს ჩემი ანალიზის შედეგად კი არ კეთდება. ზუსტ ინფორმაციებს გეუბნებით. ამავე დროს დღეს განაცხადების განხილვა დაიწყო იმ ჰესებისა და ელექტრომომარაგების კომპანიებისა, რომლებიც რეგიონებში ამარაგებენ ჩვენს მოსახლეობას, რომლის მესაკუთრე არის სხვათა შორის კალაძე. აი ჰესებმა შეიტანეს ტარიფის მომატების შესახებ განაცხადები და თითქოს და ეს იყოს სახელმწიფო საიდუმლოება, ყველა დოკუმენტაცია, ყველა განაცხადი არის გასაიდუმლოებული, არ აცნობენ ხალხს რა დოკუმენტაცია არის წარმოდგენილი, რამდენით ითხოვენ ტარიფის გაზრდას, რა ინვესტიციები განახორციელეს, ვინ არის მათი მეპატრონეები, რატოა ისინი ოფშორულ ზონებში დარეგისტრირებული, ესენი არიან ჩვეულებრივ კარგად დახელფასებული მონები, მე მათ მაგივრად ესეთი ფული როგორ შეაძლებს ინიციატივა ეკნება თქვენ პარტიას? დიახ. ბატონო ყველა სხდომაზე თქო დასწრების სურვილი ექნება თქვენს პოლიტიკურ პარტიას, იმიტომ რომ თქვენ ამბობთ, რომ არ დავუშვებთ და ყველანაირად შევეწინააღმდეგებით ამ პროცეს აქციას. რა თქმა უნდა, ახლა ერთადერთი პარტია ვართ და დაწყებული 90-იანი წლებიდან გარკვეულ პერიოდში ჩვენ მივაღწიეთ წარმატებას შევამცირებელთ ტარიფების საკონსტიტუციო სასამართლოს მეშვეობით და დაახლოებით 3 მილიარდი ვაჩუქეთ ჩვენ მოსახლეობას ამითი და მუდმივად ეს წარმოადგენს ჩვენი და მოსახლეობის სატკივარს. განგარიშებით ოფიციალური სტატისტიკა არსებობს, კომუნალურ გადასახადებში მიდის მოქალაქეების შემოსავლის დაახლოებით 40-50%. ეს კატასტროფული მაჩვენებელია მთელ მსოფლიოში, დაახლოებით კომუნალურ გადასახადებზე შემოსავლის 5-10% მიდის. ჩვენთან 50% მიდის. ეს იმას ნიშნავს, რომ სოციალურად შეჭირებული მოქალაქეები, რომლებიც უმრავლესობას წარმოადგენენ ამ ქვეყანაში, რჩებიან მშიერი, ან პური უნდა ერჩიოს, ან წყალი, ან ელექტროენერგია. მოგეხსენებათ, ელექტროენერგიაც წყალის, გაზით იცვლება სასიცოცხლო რესურსსა და ის ხელმისაწვდომი უნდა იყოს ყველა ფენის მოქალაქისათვის და ჩვენ ყავს ბანდიტი, ოლიგარქიული, მონოპოლიური ელიტა, რომელიც მაპატიეთ, რომელიც ყველაფერს აკეთებს იმისათვის, რომ აი მანიპულაციებით, რომელიც აი კანტორაში, ნოტარიუსში ხორციელდება სემეკის სახელწოდებით, გაძარცვოს მასობრივად მოსახლეობა. მე კიდევ ერთხელ გეუბნები, მათი ამონაგები გასულ წელს
ნაწილს შეადგენდა 2 მილიარდს, ანუ 2 მილიარდი ამოიღეს მოსახლეობისაგან და ნაცვლად იმისა, რომ ინვესტიციებიდან ხორციელებულიყო ახალი რაიმე მომსახურებაში გაუმჯობესებული ყოფილიყო, თქვენ იგრძენით რაიმე? თბილისში ხო ცხოვრობთ, საქართველოში ხო ცხოვრობთ ყველა და ვიგრძენით რაიმეში გაუმჯობესება, ან ელექტრომომარაგებაში, ან წყლით მომარაგებაში, ან გაზით მომარაგებაში. თან ეს იმ ფონზე ხდება, როდესაც გაზის მოწოდების ტარიფი აზერბაიჯანმა გაიყვანეს ბატონი ასათიანის ქუჩაზე, ხელახლა ეს გამოცვალეს მილები, წყლის და შესაბამისი ინფრასტრუქტურა განაახლეს. საკმაოდ მძიმე იყო ზაფხულში ამის ატანა, მაგრამ ეს რაც ვიგრძენი ეს იყო. გასაგებია, მოტივი რის გამოც არ დაგიშვეს უკეთესი მინერალური წყალი წამოვიდა თქვენ ომკანში? მე შემიძლია ჩამოგითვალოთ მთელი რიგი უბნები, სადაც გრაფიკით მიეწოდებოდა წყალი, ან საერთოდ არ მიეწოდებოდა, ანუ წყლის გარეშე დატოვეს ხალხი ამ პაპანაკებას სიცხეში. არანაირი ინვესტიციები არ განხორციელდა, წინა საარჩევნოდ რამდენიმე ქუჩა ათხარეს, რამდენიმე მილი ჩააწყვეს და ეს გონია თქვენი ინვესტიცია? არა, მე ვიგრძნებით ესა საიცოცხლო მნიშვნელობის საკითხი. კარგით, მოდით მოусმინოთ ალბათონ ირინა მილორავას იგეგმება თუ არა ტარიფი. ბუნებრივია ყველა დიანა თუ შეიძლება რა დავამთავრებ რა. თქვენ ისნებართვით. ჩვენ ბუნებრივია ყველა ძალას, ყველა საშუალებას გამოვიყენებთ და ეს გამოცდილი გვაქვს ეს გზა და თავს არ დავზოგავ და თქვენ უყურებთ ამას. მაგრამ საბოლოო ჯამში ხალხმა უნდა მიიღოს ამ შემთხვევაში პოლიტიკური გადაწყვეტილება. აი 21 ოქტომბერს. ხმას აძლევ ხელისუფლებას და ხმას აძლევ ამავე დროულად საკუთარი თავის ძარცვას, ტარიფების გაზდას ელექტროენერგიაზე, წყალზე, გაზზე, პროდუქტებზე, მოგესალმებით, როდესაც ეს საიცოცხლო დამასრულებიეთ რა თუ შეიძლება და აი ძალიან მოკლედ ვიტყვი, ხმას ვაძლევთ ყაჩაღობას, საკუთარი თავის დაკაჩაღებას, გაძარცვას, ხმას ვაძლევთ იმ ძალას, იმ ადამიანებს, ვინც დაგიდგებიან მხარში, წლობია უბრძოლია თქვენი ინტერესებისათვის და დღესაც თავ დაუზოგავად იბძვის და იბძოლებს მომავალში თქვენი ინტერესების დასაცავად ყველა მიმართულებით. მე დაგეჭირებებით ბატონ ირინასთან გავარკვევთ, იგეგმება თუ არა წყლის ტარიფის მატება, მოგესალმებით, ბოდიშგიხდით, ჩვენი საეთერო დრო ასე ვთქვათ არ არის ბევრი, ამიტომ თქვენგან ველოდებით ინფორმაციას, არის თუ არა ეს გეგმაში, როგორც ამას ვარაუდობს პოლიტიკური პარტია, რომელიც ხშირად არის თქვენი სხდომების სტუმარი. მოგესალმებით დიანა, პირველ რიგში აუცილებლად უნდა ვთქვა, რომ აი ამ 5 წუთიანი ჩართვის განმავლობაში იმდენი სიცრუე მოვისმინე, რომ უბრალოდ არც ვიცი საიდან უნდა დავიწყო. მე საერთოდ განცდა დამრჩა, რომ ადამიანები, რომლებიც ამ სხდომაზე და წინა სხდომაზე იყვნენ კომისიაში, ამ ადამიანებმა არ იციან რა გადაწყვეტილებები მიიღო კომისიამ. კომისიამ დღეს დაიწყო საჯარო ადმინისტრაციული წარმოება კონკრეტული ტარიფების განხილვისთვის. ეს არის კანონმდებლობით დადგენილი ვალდებულება, როდესაც შედის სატარიფო განაცხადი კომისიაში, მან უნდა გახსნა საჯარო ადმინისტრაციული წარმოება. ჩვენ დღეს დავიწყეთ დაახლოებით 13 ტარიფზე ასეთი პროცესი. ეს პროცესი სავალდებულოა თუნდაც იმიტომ, რომ ამ პროცესის შემდეგ ჩვენ ვალდებულები ვართ, რომ გამოვაქვეყნოთ ინფორმაცია, რომელიც არის სატარიფო განაცხადის ფარგლებში წარმოდგენილი, ასევე საჯარო გავხადოთ სატარიფო განაცხადი და მე ძალიან დიდი იმედი მქონდა, როდესაც ჩვენ ეს დავიწყეთ ეს პროცესი 2014 წელს, რომ ამ ტიპის ადამიანები ჩაიხედავდნენ სატარიფო განაცხადში, გაეცნობოდნენ აი ამ დოკუმენტაციას, უფრო არგუმენტირებულად იკამათებდნენ კომისიას, რაც მეორეს მხრივ ჩვენთვის არის ძალიან კარგი. დასაბუთებული კომენტარები, დასაბუთებული ასე ვთქვათ, პოზიციების მოსმენა ჩვენთვის რა თქმა უნდა კარგია, მაგრამ სამწუხაროდ ვერ მივახციეთ ამას, იმიტომ რომ მესამე წელია ჩვენ ტარიფს ვთვლით, მაგრამ აი ამ ტიპის პოლიტიკური პარტიისგან ჩვენ არ მიგვიღია არანაირი დასაბუთებული, ასე ვთქვათ, დასაბუთებული მოთხოვნები საზოგადოებისთვის, მომხმარებლისთვის დასაბუთებულია, ნაკლებად დასაბუთებულია, ამაზე საინტერესო არის გაიზრდება თუ არა ტარიფი. ამიტომ შესაძლოა ეს პარტიაც სწორედ მომხმარებელზეა გათვლილი მოსახლეობის ინტერესზე თავისი ამ რიტორიკით. ანუ თქვენ რას ეტყვით დღეს მომხმარებელს, რომელიც უყურებს ამ გადაცემას და ფიქრობს გაიზრდება თუ არა წყლის ტარიფი?
დიახ, რა თქმა უნდა, ეს არის ცალსახად ჩემი გადმოსახედიდან წინა საარჩევნო კამპანია დაწყებული ამ პოლიტიკური პარტიის მიერ. ტარიფები როგორც წესი არის ძალიან გრძნობიარე თემა და ის კარგად, ასე ვთქვათ, კარგად ექვემდებარება ასეთ სიმულაციებს. რაც შეეხება კონკრეტულად წყლის ტარიფს, ჩვენ ყველა სატარიფო წარმოება დავიწყეთ იმ განცხადებით, რომ საწყის ეტაპზე არის აბსოლუტურად შეუძლებელი იმის თქმა, რა მოხდება კონკრეტულ ტარიფთან მიმართებაში და ვეცდები ახსნა რატომ. მანამდე ვიდრე წყალმომარაგების ტარიფები დადგინდება, ჩვენ აუცილებლად უნდა განვიხილოთ კომპანიის საინვესტიციო გეგმა მომდევნო 3 წლის განმავლობაში. თქვენ აბსოლუტურად სწორად ბრძანეთ, რომ ამ კომპანიას აქვს სერიოზული ინვესტიციები ბოლო წლების განმავლობაში და ასევე გეგმავს და ასევე აპირებს, რომ გააგრძელოს საინვესტიციო საქმიანობის მიმართულებით. ჩვენ უნდა განვიხილოთ ეს საინვესტიციო გეგმები, უნდა შევითანხმოთ, მათ უნდა დაასაბუთონ, რომ ეს ინვესტიცია არის საჭირო, არ არის საჭირო, ჩვენ უნდა დაგვიმტკიცოთ. ეს ჩვენ უნდა მივიღოთ შესაბამისი გადაწყვეტილება. სკრუპულოზურად უნდა გამოიკულიოთ თემა და ამის შემდეგ ექნებათ პასუხი გაიზრდება თუ არა ტარიფი. დიახ, ქალბატონო დიანა, 150 დღე ჭირდება კომისიის აპარატს იმისთვის, რომ საოპერაციო დანახარჯების აუდიტი მოახდინოს დოკუმენტალურ დონეზე. ასევე განიხილოს საინვესტიციო პროექტები. მივიღოთ გადაწყვეტილება საინვესტიციო პროექტებთან დაკავშირებით და მთელი ეს პროცესი არის საჯარო და ასევე ამ პროცესებზეც აქვს ნებისმიერ დაინტერესებულ პირს უფლება რომ დაესწროს და მიიღოს ინფორმაცია. ეხლა ჯერ კიდევ ხდომა მიმდინარეობს, ჩვენ ვიხილავთ ეხლა ამ წუთას საკითხს ვარკეთილის მესამე მიკრორაიონის წყალმომარაგებასთან დაკავშირებით და ჩვენ ვისმენთ კომპანიის განმარტებებს კონკრეტული ორი მოქალაქის განცხადების საფუძველზე. ბატონი გიორგის მიზანი იყო მოსულიყო ის შოუ დაედგა, რაც უნდა დაედგა. არ გვინდა მისი მიზნები გასაგებია, ჩვენ აუცილებლად დაგიბრუნდებით თქვენ იმ დროს, როცა უფრო მეტი გეცოდინებათ. შეიძლებოდა, ქალბატონო დიანა, შეიძლებოდა დასწრება სხდომაზე, სადაც ჩვენ განვიხილეთ თუნდაც მათ შორის კონკრეტული დოკუმენტაციის კომერციულ საიდუმლოება ცნობის საკითხი. აი ხო არის ინფორმაცია, რომ ინფორმაცია არის დახურული. კომპანია ითხოვს კონკრეტული ინფორმაციის დახურას, მაგრამ რა პასუხი გავეცით ჩვენ? ხო შეიძლებოდა ამის მოსმენა, ან შეიძლებოდა ამ საკითხის განხილვა აპარტიის მიზნებზე არ გესაუბრებით, ჩვენ გვინდოდა გაგვერკვია, იგეგმება თუ არა ტარიფი. მაინტერესებს, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ჩვენი საქმე. გასაგებია. როგორც ჩანს, ამისთვის საკმაო პერიოდი აქვს კომისიას. ძალიან დიდი მადლობა, რომ თქვენ გვთანხმებით ყოველთვის უპრობლემოდ, რომ იყოთ სტუმარი ამ არხის და ამ გადაცემების. ძალიან დიდი მადლობა ირინა მილორავას, მადლობა ასევე გიორგი გუგავას, რომელიც იყო ბოლო წინადადება თუ შეიძლება. დიახ, გისმენთ. ბოლო წინადადებას თუ შეიძლება, ყოველთვის არის პრეტენზიები და ბრალდებები კომისიის მიმართ, რატო გაიზარდა ტარიფი ან რატო არ გაიზარდა. ჩვენ ამ სიტუაციაში ერთადერთი რაც შეგვიძლია არის ის, რომ გავხსნათ ეს პროცესი, გავხადოთ მაქსიმალურად საჯარო და ამისთვის ბუნებრივია ჩვენ ჟურნალისტებს განვიხილავთ ჩვენ მეკავშირეებად, ასე ვთქვათ, აი ამ პროცესის საჯაროობის ნაწილს. ძალიან დიდი მადლობა. დღის ამბები 2-ზე დასრულებულია, ერთმანეთს 4 საათზე შევხვდებით დროებით.